გამარჯობათ, ჩემო ძვირფასო გამომწერებო და ასევე არხის სტუმრებო. მე ვარ ზომიერება, ვისაც გსურთ ჩემთან დაკავშირება პირად ტარო კონსულტაციაზე. შეგიძლიათ მომწეროთ Facebook გვერდზე ქართული შრიფტით ზომიერება, ასე მიპოვით Facebook-ზე. შემდეგ დამიკავშირდით პირად შეტყობინებაში, რა გაინტერესებთ, რა კითხვები გაქვთ. WhatsApp-ის ნომერზე და ასე შემდეგ. ამ დაგვარ კითხვებზე შეგიძლიათ დამიკავშირდეთ Facebook-ის პირად შეტყობინებებში. ეს არის თქვენთვის და ასევე ჩემთვისაც საყვარელი სასიყვარულო გასვლა, სასიყვარულო ტიპის ვიდეოები ყველაზე ახლოს არის ჩემთან, რადგან მე ვფიქრობ, რომ სიყვარული საერთოდ ეს ის გრძნობა და არა მარტო გრძნობა, სიყვარული, ასე ვთქვათ, ჩემი აზრით, სიყვარულის ცნება, რომელზეც დგას დედამიწა, რაც ატრიალებს დედამიწას და რაც საერთოდ გადაარჩენს სამყაროს ნებისმიერი ნეგატიური მოვლენებისაგან. ამიტომ სასიყვარულო თემაზე ჩაწერილი ვიდეოები ჩემთვის არის განსაკუთრებით სენსიტიური და ძალიან მეხარია, როდესაც კომენტარებში აღნიშნავთ, რომ ჩავწერო უფრო მეტი სასიყვარულო ტიპის ვიდეო. ეხლა დავიწყოთ, იქნება ორი ვარიანტი და სანამ დავიწყებ კიდევ მავიწყდებოდა, მინდა გთხოვოთ ყველას, ვინც მე მიკავშირდებით Facebook-ზე. პირველ რიგში ჩემი თხოვნა არის ის, რომ მომდის ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მოთხოვნა მეგობრობაზე, რაც მე ძალიან მახარებს. უბრალოდ ლიმიტი აქვს Facebook-ს დაწესებული და ამ გარკვეული ლიმიტის შემდეგ საშუალებას არ გაძლევს, რომ მეგობრებში დაიმატო ადამიანები. ამის მოგვარებაც შესაძლებელია უახლოეს მომავალში შევქმნი გვერდს Facebook-ზე, სადაც საჭირო არ იქნება დამეგობრება ადამიანის, უბრალოდ მოწონება საკმარისი იქნება იმისათვის, რომ ნახოთ ჩემი პოსტები, ფოტოები და ასე შემდეგ. ჯერჯერობით არის ასე, რომ თქვენს მოთხოვნებს მეგობრობის შესახებ ვერ ვადასტურებ, რადგან ლიმიტი მაქვს ამოწურული. კიდევ მეორე საკითხი. ბევრი თქვენგანი მიკავშირდება ისეთი თხოვნებით, ხა ცოტა მეუხერხულება კიდეც ამაზე, ესე საჯარო საუბარი. ოღონდ დიდი ხანია მინდა გავახმოვანო ვიდეოში და ვერ ვახერხებ, მავიწყდება ხოლმე. აი ეხლა რატომღაც გამახსენდა და მინდა გთხოვოთ, ვინც მთხოვთ რაღაც შელოცვებს, ბარაქაზე, ზოგი რაღაც ბედის ჩაკეტილობაზე, ბედს ახსენებთ ძალიან ხშირად, ბედის წერას და ასე შემდეგ. ეს თემები ძვირფასო არ არის ჩემი სტილი. საერთოდ ნებისმიერი მაგიური შელოცვები არ არის ჩემი სტილი. ბედის წერასთან შეხება, ჩარევა, ან საერთოდ საუბარი ბედის წერაზე. სიმართლე თუ გინდათ, ბედის წერის მე საერთოდ არ მჯერა. გაგიკვირდებათ ალბათ უმრავლესობა თქვენგანს, ეს რა ცნება არის, გულისხმობთ ამაში, მე ვერ ხვდები რა არის ბედის წერა. ანუ ზოგიერთი თქვენგანი მეკითხებით, დაუშვათ ადამიანზე, არის ჩემი ბედი? აი ესეთი შეკითხებისგან ძალიან დიდი თხოვნა მექნება, რომ ჩემი მისამართით თავი შეიკავოთ. მე უბრალოდ ვარ იმისთვის სოციალურ ქსელებში და YouTube-ზე, რომ ვისაც აინტერესებს ჩემი რჩევები, ვისაც აინტერესებს, ასე ვთქვათ, ჩემი ხედვა ამ ყველაფერზე, გაუზიარო და რაღაცნაირად ჩემი რჩევების სახით დაგეხმაროთ. მხოლოდ ეს არის ჩემი მისია. არავითარ შემთხვევაში ჩარევა სხვა ადამიანის თავისუფალ ნებაში. კიდევ ერთ დავამატებ, რომ ვისაც არ გაინტერესებთ ეს ჩემი მონოლოგი, ამისათვის ტაიმ კოდი იქნება ვიდეოს ქვემოთ პირველი კომენტარის სახით მითითებული და შეგიძლიათ პირდაპირ იმ ვარიანტზე გადახვიდეთ, რომელსაც ეხლა აირჩევთ თქვენ და არ მოისმინოთ ეს ჩემი მონოლოგი, ვისაც არ გსურთ მოსმენა. და ვისაც გსურთ, თქვენთვის დავამატებ კიდევ, რომ
გარდა იმისა, რაც გესმით ჩემს ვიდეოებში, სხვა რაიმეებს მე არ ვაკეთებ ძვირფასებო. არავით არ არის მაგიური რიტუალები, არავით არ არის ადამიანის დაბრუნება, ვინც თქვენგან წავიდა, არავით არ არის რაღაცების მოხსნა, თვალის ჯადოს და ასე შემდეგ. ეს არ არის ჩემი სტილი ძვირფასებო. მე ამ საქმიანობით არავარ დაკავებული და საერთოდ ბედისწერის მე არ მჯერა ძვირფასებო. მე მჯერა თავისუფალი ნების. ყველა ჩვენ ადამიანები ვირჩევთ ჩვენს გზას. ჩვენი მოქმედებებიდან გამომდინარე არის ჩვენი ბედი და ჩვენი ცხოვრება. ამისი მჯერა მე. ჩვენი დღევანდელი ნაბიჯები განსაზღვრავს ჩვენს ხვალინდელ დღეს. ჩვენს მომავალს განსაზღვრავს ჩვენი აწმყო. ეს არის ჩემი, ასე ვთქვათ, შეხედულება ცხოვრებაზე. დიდი მადლობა ყველას, ვინც მოისმინეთ ჩემი მონოლოგი და დიდი მადლობა თქვენ წინასწარ, ვინც გაითვალისწინებთ ჩემს თხოვნებს. ახლა დავიწყოთ. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. დავიხმაროთ მინერალური ქვები, რომ გაგიადვილდეთ არჩევანის გაკეთება. პირველი ვარიანტი უდაბნოს ვარდი, მეორე ვარიანტი ფიროსი. მეორე ვარიანტი დროებით გადავდოთ. ვინც ვერ მოასწარით არჩევანის გაკეთება, შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეო ან დროების მიხედვით აირჩიოთ, რომელიც იქნება პირველი კომენტარის სახით ამ ვიდეოს ქვემოთ განთავსებული. დავიწყოთ პირველი ვარიანტი. ეს არის სასიყვარულო კლასიკური გაშლა. რას ფიქრობს თქვენზე ადამიანი, ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ? ადამიანი ფიქრობს, რომ თქვენ ხართ ძალიან შრომისმოყვარე. შეიძლება რაღაცნაირად ყველასთან არა, რა თქმა უნდა, უმრავლესობა თქვენგანთან სამსახურით უკავშირდებით ამ ადამიანს, ანუ საერთო ბიზნესი გაქვთ, ან თანამშრომლები ხართ, ან რაღაც ამ და გვარი, ფული გაკავშირებთ ერთი სიტყვით, შესაძლებელია, ან შესაძლებელია უბრალოდ ადამიანი თვლის, რომ თქვენ ხართ ძალიან შრომისმოყვარე ადამიანი. ადამიანი, რომელიც დაუღალავად მიიწევს წინ თავისი მიზნისაკენ და ამაში არიშურებს თავის ადამიანურ რესურსს. კიდე რას ფიქრობს თქვენზე თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი? ის თქვენ გელოდებათ ძვირფასებო, რაღაც დრო არის თქვენ შორის, შეიძლება დიდი ხანია, რაც მას არ ონახი ხართ. Ну, შესაძლოა ეს იყოს ორი კვირა, ან სამი დღე, ან ერთი კვირა, ან რაღაც დრო. ოღონდ მისთვის ეს არის ძალიან დიდი დრო. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობით შორს არის თქვენგან და ახლა ფიქრობს იმაზე, რომ სადაც თვითონ იმყოფება სახლში, როგორ გამოაღწიოს იქედან, როდის დადგება ის დრო, ის პერიოდი, რომ მას საშუალება მიეცემა თქვენი ნახვის. ელოდება ის თქვენთან შეხვედრას მოთმინებით. ძალიან დიდი მოთმინებით ცდილობს, რომ თავისი თავი დააბალანსოს, დაამშვიდოს. კიდევ რას ფიქრობს თქვენზე თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი? ფიქრობს, რომ თქვენ ესე გეცით, როგორი ხართ, ლოგიკის ადამიანი. ძალიან განათლებული. შეიძლება ახლაც სწავლობთ თქვენ, ან ვითარდებით რაღაცნაირად თქვენ საქმეში, რასაც თქვენ საქმიანობთ. სიტყვა გეთქმით, ხალხი თქვენ გისმენთ, რაღაცას რო იტყვით, ითვალისწინებენ თქვენს აზრს. ჭკუას გეკითხებიან, შეიძლება ითქვას. ყოველთვის თქვენ წინასწარ ადგენთ გეგმებს. ყველაფრის შესახებ, იქნება ეს სამსახური, იქნება ეს ურთიერთობები, ოჯახი თუ რა, თქვენ სტრატეგიას წინასწარ ისახავთ. რაღაცა ესეთი სტრატეგიული ტვინის ადამიანი ბრძანდებით. ამას ფიქრობს კიდევ თქვენზე. ფინანსურათაც შეგიძლიათ ფინანსების გაკეთება, ანუ ესე იგი, ფინანსებს არ ურჩივით.
სიღარიბეს არ უჩივით, ასე ვთქვათ, პირიქით, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც ყოველთვის სათანადო სიმაღლეზე ხართ ფინანსების კუთხით. Უნდა კიდევ უფრო დიდი მწვერვალების მიღწევაც შეგიძლიათ კარიერაში. Ამას ფიქრობს კიდე ის ქვენზე. Კარგით, რადგან ფიქრებში სულ ასეთი ლოგიკიდან გამომდინარე ფიქრები აქვს თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანს, ნახოთ რას გრძნობს თქვენს მიმართ. Რას გრძნობს ის თქვენს მიმართ? გრძნობები, ძვირფასება. გრძნობა ნამდვილად აქვს ადამიანს თქვენს მიმართ. Убралот ратомгац фикробс რომ დაასრულეთ თქვენ ეს გრძნობა. Ეცეთ როგორ? მას აქვს გრძნობა თქვენს მიმართ, ოღონდ თქვენ არ იღებთ რატომღაც. იმ ფორმით, რა ფორმითაც ის გაწვდით თავის გრძნობას, თქვენ დაასრულეთ, ეს არ გსურთ. ამიტომ მას ახლა საშუალება არ აქვს, გაგაგებინოთ თქვენ, რომ თქვენს მიმართ მას გრძნობა აქვს, ის თავს იკავებს გრძნობების გამომშღავნებისაგან, იკეტება საკუთარ თავში და გაკვირდებათ. ასევე თქვენზეც ფიქრობს, რომ შესაძლებელია მისი აზრით, რომ თქვენ გრძნობა გაქვთ მის მიმართ. ოღონდ რაღაც მიზეზის გამო ამ გრძნობას საშუალებას არ აძლევთ, რომ გამოამჟღავნოთ, რომ შეგეტყოთ და პირიქით ასრულებთ. წერტილს უსვამთ გრძნობას. რადგან თქვენ თვლით, რომ თუ გრძნობას გამოამჟღავნებთ, ამითი რაღაც თქვენი ძალები შესუსტდება, რაღაცნაირად თქვენ ძალას დაკარგავთ თითქოს. და თქვენ გსურთ, რომ იყოთ ძლიერი ადამიანი, ამიტომ თავისუფლებას არ აძლევთ ემოციების გამოხატვის. იმ ემოციების, რაც გაქვთ გულში. და ეს ურთიერთობა ამ ადამიანთან, როგორც თქვენ ურთიერთობთ, გადაგყავთ სრულიად სხვა, ახალ ეტაპზე, სადაც თქვენ პირადად, ვინც ახლა თვალს მადევნებთ, იქნებით უფრო ძლიერები, ვიდრე ხართ ახლა. თუმცა ახლაც არ ხართ სუსტები. რაღაცა ასე ფილოსოფიურად ფიქრობს თქვენზე. უფრო სწორედ გრძნობს. გრძნობებში ასეთი რაღაცა აქვს. კარგით, რისი გაკეთება უნდა მას თქვენი მისამართით? რას გეგმავს? რა აქვს მას გეგმებში თქვენთან დაკავშირებით? უახლოესი ორი კვირის განმავლობაში. სიგი, ძალიან რთულია რატომღაც მისთვის, რომ რაიმე დაგეგმოს ახლა. აი, ძალიან რთულია. თუმცა მიუხედავად ამ სირთულისა, მიუხედავად იმისა, რომ ამაზე ფიქრში ის ძალიან იხლება, არაპირებს გაჩერდეს, ის აგრძელებს ფიქრს და ასეთ რაღაცას ფიქრობს, რომ უნდა ფიქროს რაღაცა მოხერხებული ფანდი ისეთი, რომ მოვიდეს თქვენთან და თქვენ ამის შანსი მას მისცეთ. და გზა არ მოუჭრათ რაღაცნაირად, ამიტომ წინასწარ მან ისეთი რაღაცა უნდა მოიფიქროს, რომ რაც შეიძლება სწრაფად და ადვილად მოვიდეს თქვენთან. და მოახერხებს ის ამას, რაც აქვს გეგმებში. უახლოესი ორი კვირის განმავლობაში მოახერხებს ის ამას. ესე იგი, გაგაგებინებთ ამას ტელეფონით, თქვენ აუცილებლად დაგირეკავთ, მოგწერთ და ასე შემდეგ. ოღონდ რაღაც ემოციები გამოცლილი ექნება ამ ზარს. ან შეიძლება ასეთი რაღაცა გაგაგებინოთ, რომ უბრალოდ აქ რაღაც ისეთი არის ძვირფასება, ნუ ყველასთან არ არის საკურველია. ის გაგაგებინებთ, რომ სადღაციდან ის წავიდა და მოდის თქვენთან. მან მიიღო გადაწყვეტილება ამის შესახებ. ან შეიძლება უბრალოდ სადაც ახლა ცხოვრობს.
მასი ყოფნა არ უნდა, ემოციურად უკვე არის ძალიან გადახლილი. და მოდის თქვენთან, ესე იგი, შეძლებს ამის გაკეთებას. რა თქმა უნდა, შეძლებს ვირფასება. მიუხედავად იმისა, რომ მას თავისი ქვეცნობიერი რაღაც არეულობა აქვს. მაინც შეძლებს. უახლოეს მომავალში შესაძლოა ეს იყოს უახლოესი 10 დღე, მაქსიმუმ 2 კვირა. ის შეძლებს ნამდვილად თქვენს ნახვას, დარეკვას, მოწერას. კარგით, რა სურს მას თქვენგან ნახოთ და ამაზე დავასრულოთ ეს პირველი ვარიანტი. ვინც ჩაიფიქრეთ თქვენ ამ ადამიანს თქვენგან რა სურს რეალურად? ძვირფასებო ადამიანი ახლა ფიქრობს ზუსტად ამაზე, რომ მას რა სურს თქვენგან. თვითონაც არ იცის, რაღაცნაირად ახლა ცდილობს, რომ ფიქრებს მოუყაროს თავი, თავის ფიქრებს. მის ფიქრებში არის, რომ თქვენ რაღაცა გაჩუქოთ, თქვენ რაღაცა შემოგთავაზოთ, ოღონდ ამავე დროს ის ფიქრობს, რომ თქვენ ჩაიკეტებით, თქვენ არისურვებთ ამას. და ფიქრობს, რომ როგორი მოქმედოს ისე, რა გააკეთოს ისეთი რაღაცა, რომ თქვენ არ გაღიზიანდეთ, თქვენ მას დაუჯეროთ, თქვენ არ იდარდოთ, ასე ვთქვათ, როგორი სულა გააკეთოს, რომ იყოს უფრო დამაჯერებელი თვითონ. ანუ საკუთარ თავში ადამიანი არ არის დარწმუნებული, რომ თქვენ გინდათ მისი მხრიდან რაიმე მოქმედება. საკუთარ თავში არ არის დარწმუნებული. მას სურს თქვენთან, როგორ გამოთქვა ეს, ეცეთ, აი როგორი სურვილი აქვს, აი რაც აქამდე არ განუცდია, ის განიცადოს. ეს არის სრული თავისუფლება, ამავდროულად სრული სიგიჟე და სიახლე, სიახლე ბედნიერებისაკენ. აი ეს სურს თქვენგან, ოღონდ როგორ გაგაგებინოთ, რა სახით, რაიმე იმოქმედოს, მოგწეროთ თუ რა, ამაზე ახლა ფიქრობს. მისი სურვილები როგორ მოიტანოს თქვენამდე, ისე, რომ თქვენ არ გაღიზიანდეთ, რატომღაც ის ფიქრობს, რომ თქვენ ეს გაგაღიზიანებთ, მისი სურვილები. მის სურვილებში არის რაღაცა ბავშვური სილაღეც, არის ხალისი, აი ისეთი ხალისია, როდესაც ადამიანები არ გეგმავენ არაფერს, არ ფიქრობენ ხვალინდელ დღეზე, უბრალოდ ბედნიერები არიან დღეს, აქ და ახლა. და აი ამის ეშინია, რომ ამან თქვენ არ გაგაღიზიანოთ, რადგან თქვენ უფრო რაღაც პრაქტიკული ადამიანი ხართ და უფრო მოითხოვთ მეტს მისგან, ვიდრე მას შეუძლია, რომ თქვენ მოგცეთ. ამიტომ ახლა შეჩერებულია ეს ადამიანი და ფიქრობს, ღირს თუ არა საერთოდ, რომ თქვენ გაგაგებინოთ მისი სურვილების შესახებ. აი რაღაც ამდაგვარი გამოვიდა პირველი ვარიანტი და გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. ვინც აირჩიეთ მინერალი ფიროსი. რას ფიქრობს თქვენზე ადამიანი, ვინც ჩაიფიქრეთ? თქვენი ადამიანი თქვენზე ფიქრობს, რომ თქვენ ხართ შესანიშნავი, გამოიყურებით შესანიშნავად, უძღვებით ყველანაირ საქმეს შესანიშნავად, ფინანსებიც გაქვთ, ერთი სიტყვით, არაფერს არ უჩივით, თქვენ ხართ ძალიან თავდაჯერებული ყველანაირი ასპექტით, თქვენ მშვენიერი დედა უკვე ხართ, შესაძლებელია ან მომავალში მოგიაზრებთ, ნუ ვინც ქალბატონები მეყურებთ, მშვენიერ დედათ, ანუ ღირსეულ დედათ მოგიაზრებთ ეს ადამიანი რატომღაც. თუ თქვენ მამაკაცი ხართ და ჩაიფიქრეთ ქალბატონი, მაშინ ის ოცნებობს თქვენს ცოლობაზე. აი ამას ფიქრობს. კიდევ რას ფიქრობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე? მეორე ვარიანტი.
ო, თქვენ ხართ მისი ოცნება. არაჩვეულებრივია ძვირფასებო. თქვენი ადამიანის ფიქრები ძალიან მომწონს. ესე იგი, მას უნდა რომ რაც შეიძლება სწრაფად გნახოთ, იმიტომ რომ რატომღაც რაღაც სიშორე არის თქვენთან, შეიძლება ეს არის მენტალური, შეიძლება პირდაპირი გაგებით არის სიშორე, მას თქვენ მიაჩნეხართ მის საკუთრებად. და უნდა რომ რაც შეიძლება სწრაფად მოგიახლოვდეთ, რომ შეგეხოთ ხელით, მოგიახლოვდეთ რაც შეიძლება სწრაფად. ამას ფიქრობს. კიდევ რას ფიქრობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე? ძვირფასებო, რა ვიცი, ორივე ვარიანტში ასე რატომ არის? ანუ პირველ ვარიანტშიც დაახლოებით ამდაგვარი იყო ადამიანის ფიქრები და აქაც ასეა, რომ ის ფიქრობს, რომ თქვენ ის არ გსურთ, თქვენ წახვედით მისგან, მისი სიყვარულისგან. შეიძლება გიყვართ, რაღაცა გრძნობა გაქვთ, თუმცა აღარ გსურთ ამ ურთიერთობაზე მუშაობა. ასე ფიქრობს თქვენს. რატომ ფიქრობს ასე, რომ თქვენის არ გსურთ? რატომ ფიქრობს? იმიტომ ფიქრობს, რომ თქვენ რაღაც ერთჯერადი ურთიერთობები, შეხვედრები, პაემინები ასე შემდეგ არ გაწყობთ, თქვენ გჭირდებათ სტატუსი. ამიტომ ჩათვალეთ, რომ ამ სიტუაციაში თქვენ სტატუსს ვერ მიიღებთ. ან ზოგიერთი შემთხვევაში დავუშვათ, ეს თუ სასიყვარულო სამკუთხედია. ამ მამა, ну, კიდე მამაკაცი წამოწდას ვირფასებო, ძალიან ბევრი შენიშვნა მომდის იმის თაობაზე, რომ სქესნო ახსენებ. ოღონდ ზოგჯერ მაინც წამოწდება ხოლმე. Ну, თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანს შეიძლება ყავს კანონიერი მეუღლე. ამიტომ თქვენ ფიქრობთ, რომ ვერ მიიღებთ სტატუსს კანონიერი მეუღლის და საერთოდ ნანობთ, რატო შეხვედით ამ ურთიერთობაში და დატოვეთ ეს ურთიერთობა. ასე ფიქრობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი. ეს შეიძლება ძვირფასებო არ არის, ასე თქვენ ამ ურთიერთობას არ ტოვებთ, ოღონდ მის ფიქრებში ასეა. რო თქვენ არ გაწყობთ უბრალოდ შეხვედრები და ესე ურთიერთობა კანონიერების გარეშე. კარგით, რასურს მას თქვენ გამნახოთ? თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანს რა სურს თქვენგან? მას სწორედ ის ურთიერთობა სურს, რა ურთიერთობაშიც იმყოფებით. ამ ურთიერთობისაგან მას სურს სიხარული, თქვენ იყოთ გახარებული, აჟიტირებული თვითონაც, მოგზაურობდეთ ბევრს, შეიძლება სხვადასხვა ქვეყნებში, შეიძლება უბრალოდ ერთად მოძრაობდეთ, ვთქვათ, მანქანით ან რაღაც ამდაგვარი, ანუ ერთად მოქმედებდეთ მას სურს. სურს, რომ როცა მოუნდება თქვენთან ყოფნა, ყოველთვის ქონდეს საშუალება, რომ მოვიდეს და გნახოთ. და სურს, რომ სამუდამოდ ასე ამ ფორმატით გაგრძელდეს თქვენ ორს შორის ურთიერთობა და თქვენ არც ერთ ერთმანეთისაგან არასოდეს არ წახვიდეთ. პერიოდულად დავუშვათ, რომ დაშორდეთ, პერიოდულად მაინც ურეგდებოდეთ ერთმანეთს. მაინც ისეთი ვნება გაკავშირებდეთ, რომ ერთმანეთის გარეშე ვერ ძლებდეთ და პერიოდულად გქონდეთ შეხვედრები, ძალიან ისეთი სასიამოვნო შეხვედრები პერიოდულად. ეს სურს თქვენგან. ნახოთ მისი გრძნობა, რას გრძნობს თქვენს მიმართ ეს ადამიანი. ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ? ო, არაფრით გრძნობებს არ გვაჩვენებს ეს ადამიანი, თუმცა სტაბილური გრძნობები აქვს, თუ შეიძლება ასე ითქვას იმ მხრივ, რომ აი სტაბილურად გრძნობს იმას, რომ თქვენს გარეშე ის ვერ გაძლებს. თქვენს გარეშე მას სიმშვიდე არ აქვს. თქვენს გარეშე ის აზრებს თავს ვერ უყრის, ვერ აბალანსებს თავის ცხოვრებას რატომღაც. გონება ერევა, შემდეგ ფიქრობს დაიმშვიდოს თავისი გონება თვითონ და ამ დროს არის სრულ სტაგნაციაში, უმოქმედობაში. შემდეგ ათასგვარი ფანტაზიები და ილუზიები აქვს, ათასი
სექსუალური ფანტაზიები თქვენთან დაკავშირებით, საერთოდ გაიდეალებთ ეს ადამიანი, ძალიან თქვენ გაიდეალებული ყავხართ. ფიქრობს, რომ თქვენ პირადად ხართ მანიპულატორი. ნუ თვითონაც მანიპულატორია, ოღონდ თქვენზეც ამავეს ფიქრობს, რომ თქვენ რაღაც მანიპულაციების ხარჯზე შეძელით ის, რომ მისი გონებიდან არ მოდიხართ, მის გონებაში დაიდეთ თქვენ სამუდამოდ ბინა, ზიხართ იქ და ხართ კომფორტულად მოკალათებული. ასე ფიქრობს ეს ადამიანი. ასე გრძნობს. ის მთელი თავისი გონებით, ტვინით, სხეულით თქვენ შეგიგრძნობთ. არ აქვს მნიშვნელობა იმას, რომ დაუშვათ ერთად არ ცხოვრობთ. რაიმე სიშორე თუ არის თქვენ, ესე იგი ტერიტორიული სიშორე თუ არის, ან თუნდაც მენტალური ის არ გეხმიანებათ ან არც თქვენ, თქვენ მაინც მუდმივად ერთად ხართ. მას ასეთი შეგრძნება აქვს თქვენზე, ასეთი გრძნობა აქვს. მუდმივად თქვენ ორი ხართ ერთად. და ამისაგან მას განთავისუფლება სურს, ოღონდ ვერ თავისუფლდება. მაინ როდესაც გადაწყვეტს, რომ განთავისუფლდეს თქვენზე ფიქრებისაგან, ის ეგრევე თქვენზე ფიქრით იწყებს თავის დღეს. რაღაც ამდაგვარი აქვს გრძნობები. კარგით, რაღაც ამბუნდოვანია გრძნობები და კიდევ ნახოთ, რას გრძნობს ეს ადამიანი. თქვენს მიმართ გრძნობს, რომ უნდა დაასრულდეს ეს რაღაც გაუგებარი ურთიერთობა, სადაც ურთიერთობაში უფრო მეტი არის ტვირთის ზიდო, ასე ვთქვათ, ვიდრე მხიარულება, ვიდრე რაღაც სიამოვნება. აქ არის უფრო ორი ადამიანის ჭიდილი პრინციპების, ანუ თქვენს პრინციპზე ხართ, ისიც პრინციპზეა და შანს არც ერთი ერთმანეთს არ აძლევთ, რომ ისარგებლოთ რომელიმე ამ შანსით, დრო ამ ყველაფერს ბოლო მოეღოს და ახალი ფორმატით დაიწყოთ ურთიერთობა. მაშინ რადგან სიტყვა მასე მოიტანა რაღაცნაირად, ნახოთ რა ფორმატით სურს მას თქვენთან ურთიერთობა, იმ ადამიანს, ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ. რა ფორმატით სურს თქვენთან მას ურთიერთობა? ესე იგი, ძვირფასებო, აქ ეხა ორი ვარიანტია დაახლოებით, რადგან ძალიან ბევრი მეყურებთ და ყველას ერთი სიტუაცია ვერანაირად ვერ გექნებათ, ეს არის სრულებით ლოგიკური. ამიტომ გავახმოვანებ ორ ვარიანტს, რა ფორმატით სურს თქვენს მიერ ჩაფიქრებულ ადამიანს თქვენთან ურთიერთობა. ერთი ვარიანტი არის ასეთი: ვინც იმყოფებით სასიყვარულო სამკუთხედში, მას სურს, რომ მეუღლეს ყავდეს და თქვენც ყავდეთ, ორივე თქვენც და მისი მეუღლეც მას უჯერებდეთ, მისი სიტყვისამებრ მოქმედებდეთ, ორივეს გიხაროდეთ მისი არსებობა თქვენ ცხოვრებაში, ორივე იყოთ აღფრთოვანებული, აჟიტირებული. ერთი სიტყვით, ორ სკამზე ერთდროულად იჯდეს ადამიანი, აი ეს სურს. და ის ამით იქნება ძალიან ბედნიერი რაღაცნაირად, თქვენც რომ ეყოლებით და ისიც. თქვენ როგორც ძალიან სექსუალური, მიმზიდველი, მისი სურვილი, მისი ოცნება, და მეუღლე დაუშვათ, რომელიც არის დიდი ხანია უკვე მისი მეუღლე და საჭიროა ერთი სიტყვით, ლოგიკის მიხედვით სჭირდება მეუღლე, გულის, ნებების,